17-ე ბრალდებული სასამართლოს ერთ შენობაში დილიდან მცხეთის რაიონულ სასამართლოში გიორგი შაქარაშვილის საქმეზე დაკავებულების ჩვენებებს ისმენდნენ. არასრულწლოვნების საქმეზე ოქროს მოწმე ახვლედიანი დაიკითხა. ის ერთ-ერთია, ვინც ბოლოს ნახა ცოცხალი შაქარაშვილი. ახვლედიანმა ხიდზე მომხდარი დაპირისპირების კონკრეტული ფიგურანტები დაასახელა. Мас медиастан комментарии არ გაუკეთებია, თუმცა პროცესზე 3 საათის განმავლობაში პასუხობდა კითხვებს. ბრეგაძის მსგავსა დახვლედიანის ჩვენებაზეც იგივე აზრის არიან დაკავებულების ადვოკატები. ბრალდების მხარე ამბობს, რომ ორივე ოქროს მოწმე ჩვენებებს ხშირად ცვლის, არასანდოა და მათი მონაყოლი სასამართლომ არ უნდა გაითვალისწინოს. ეს ახელებს და გვარებს, დაასახელებ თუ არა, როგორ დააკავებს. მომხდარიდან 3 თვის შემდეგაც ვახტანგ დახვლედიანი დუმილს საჯაროდ არ არღვევს. Რა მოხდა საბედისწერო წვეულებაზე და რა მოხდა არაგვის ხიდზე, სადაც გიორგი შაქარაშვილი ცოცხალი უკანასკნელად ნახა. Ამ კითხვებზე მედიასთან არა, თუმცა 3 საათის განმავლობაში სასამართლოს დარბაზში პასუხობდა. სწორედ ვახტანგ დახვლედიანია ერთ-ერთი ის დაზარალებული, რომლის ჩვენების საფუძველზეც გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების საქმე მკვლელობის საქმედ იქცა. ახვლედიანი კი პროკურატურის ეგრეთ წოდებულ ოქროს მოწმედ. ჩვენება დავადასტურა. ჩვენება მესამე ჩვენება დაადასტურა. რომელი ორი სამი ჩვენება გაქვს? ამნიშნულობა დავადასტურა. შეძალი რა. ახვლედიანმა სასამართლოს დარბაზში დღეს კონკრეტული გვარები დაასახელა. თქვა, რომ არაგვის ხიდზე პირადად მას ფიზიკურად არასრულწლოვანი ბრალდებული ლშ გაუსწორდა, რომელიც წვეულების ერთ-ერთი სტუმარი იყო და აგარაკიდან ხიდამდე მას და მის მეგობრებს უკან გაჰყვა. დაადასტურა ისიც, რომ თავდამსხმელებისგან თავის დასაღწევად მდინარის მიმართულებით გაქცეულ შაქარაშვილს სამი პირი დაედევნა. გვარებს არც ჩვენებებში ასახელებს და არც დღევანდელ სხდომაზე უთქვამს, თუმცა პროკურატურა ამბობს, რომ ვიზუალური აღწერილობა ზუსტად ემთხვევა სამი ბრალდებულის აღდაგობას და ისინი ტოიოტა ქემრის მფლობელი ვახტანგ ჩიქოვანი და მისი ორი არასრულწლოვანი თანამგზავრები არიან. ვახტანგ ახვლედიანმა დააფიქსირა ყველა იმ პიროვნების სახელი და გვარი, რომელიც მას გამოკითხვის დროს ჰქონდა მიწოდებული გამოძიებაში და ვიზუალური იდენტიფიცირება იმ პირების, როგორც ეს ჰქონდა მას გამოძიების დროს მიწოდებული ინფორმაციაში. მისდევდა გიორგი შაქარაშვილს. ისინი დაასახელა სახელები. სახელების ის სამი პირი თავის დროზე არ ყოფილა დასახელებული სახელები და გვარებით. კონკრეტული სახელების და გვარების თაობაზე მე ხლა თავ შევიკავებ შეგნებულად საუბრისგან გამეორებული და დაზიანებები მიაყენათ. სახელებული იყო თავის დროზე ის პირი და დასახელდა დღესაც. ვახტანგ დახვლედიანი გიორგი შაქარაშვილის სამი მდევრის შესახებ მხოლოდ მის ბოლო მესამე ჩვენებაში ყვება. წინა ორ ჩვენებაში ამ დეტალებზე, რაც ბრალდებულებისთვის მკვლელობის მუხრით ბრალის დამძიმების ერთ-ერთი საფუძველი გახდა, არ ლაპარაკობს. ამ და სხვა გარემოებების გამო ბრალდებულების ადვოკატები ახვლედიანს ცრუ მოწმედ მიიჩნევენ. ამბობენ, რომ ის ჩვენებებს პერიოდულად პროკურატურის სასარგებლოდ ცვლიდა. ამიტომ სასამართლომ ის მტკიცებულება არ უნდა ჩათვალოს. ჩემთვის პირადად გაუგებარია, რისთვის უნდა ესეთი დისკრედიტირებული მოწმე ბრალდების მხარეს რომ იყოს სასამართლოს დაკითხა. რა მომენტშიც ვერ დაასრულებდა ბრალდების მხარეს და ფაქტობრივად ვერაფერს ვერ დაასრულებდა, ზუსტად იმ მომენტებზე აქ საუბარი ახსენებული მოწმეს ჩვენებაზე. ესაა ის დაუსაბუთებელი წინადადებული სხვა მოწმეთა ჩვენებებთან და ამით განაჩენის დაყენება პრაქტიკულად შეუძლებელია. ერთ-ერთ ჩვენებაში ვახტანგ ახვლედიანი აღწერს ავტობანზე მომხდარ დაპირისპირებას ისე, რომ თითქოს და ავტობანზე გაჩერებული მანქანიდან გადმოსული ხუთი მგზავრიდან ერთ-ერთი გამოემართა და მას მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. თუმცა დღევანდელ სასამართლო პროცესზე მან თლიანად თუ არ ყვეს გარემოება და აღნიშნა, რომ არა მანქანიდან გადმოსულმა პირმა მიაყენა, არამედ იმ ორმა ადამიანმა, რომელიც უკან მოყვებოდნენ ფეხით. ეს იმხელა ურთიერთსაწინააღმდეგო ფაქტობრივი გარემოებებია, რომ თლიანად თავდაყირა აყენებს მის მიერ მიცემული ჩვენების სისწორეს. ეს ჩვენებები იყო ურთიერთსაწინააღმდეგო და ჩვენ იმედი გვაქვს საბოლოო ჯამში სრული სამართლებრივი შეფასების შემდეგ ეს მტკიცებულება იქნება დაუშვებლად ცნობილი და არ იქნება გათვალისწინებული, როგორც უტყუარი მტკიცებულება. ახვლედიანმა ჩვენება დღეს დახურულ კარს მიღმა არასრულწლოვანი ბრალდებულების ცალკე გამოყოფილი საქმის ფარგლებში მისცა. ამ საქმეზე პროკურატურის მოწმეების სია იწურება. ტრაგედიამდე რამდენიმე წუთით ადრე გადაღებული ამ ვიდეოს ხუთი ფიგურანტიდან, რომლებიც პროკურატურის მთავარი მოწმეები არიან, დასაკითხი მხოლოდ გურამ ამირხანაშვილი დარჩა. ისიც ერთ-ერთი ბოლოა, ვინც მეგობარი ცოცხალი ნახა. გიორგი შაქარაშვილის საქმის 17-ე ბრალდებული დღეს მცხეთაში იყო. არასრულწლოვანების საქმის პარალელურად მეზობელ დარბაზში 11 სრულწლოვანის წინა სასამართლოს ხდომა მიმდინარეობდა, რომელიც კიდევ ერთხელ გადაიდო. მათგან 3 უახლოეს მომავალში შესაძლოა საპროცესო შეთანხმებით გაათავისუფლონ. ადვოკატებმა დღეს ეს სურვილი არ დამალეს. ლაპარაკია საბა ჩხარტიშვილზე, საბა გოგშელიძესა და ირაკლი წაქაძეზე, რომლებიც მხოლოდ აგარაკზე მომხდარი ჩხუბის ეპიზოდში მონაწილეობდნენ და რომლებსაც თავისუფლების სანაცვლოდ დანაშაულის აღიარება მოუწევთ.
им шевтховаши, ту мох, да. Вола паракева бралде буса, да бралде пас шоурис. Чуэн, варт, чуэн им хрида наризм заоба. Да, аркос думал, да, и твисрам, да, мешал. Тиях, трист гумарио бит сабачхарты шулс, укове, якус камок ене були, думили суплебац, инна процессе, а метабзе мас, сасамахлом китха да да апиксирам, думили суплебац и хенебс, шем деги сномис твис, рогори моцемулу багу, икнеба, амис мехадит гаулит консультациев сабачхарты шултан, да, шесапам исат мюрхат гадац. Сапроцессоши тахвебис шесахев прокурорев ман дрес деталев зелапарак и арисурвес. Укве цнобилия, рум матка тавис уплебас Георгий Шахарашулис оджахи аре цинаахмдагеба. Тумца, цинаахмдагия бралдебул Бахтан Чикованис оджахи радган. Сакмис михаду тертетма физикули дазианебеби, сторет Чикованс мигрена.